ჩემი ძმის შვილი ჩამოდის ეხლა ზესტაფონიდან. მოვაწუთი წუთზე. ეს დღეები ჩვენთან იქნება, ხო, და მერე მიდის ტურში, ექსკურსიაზე. აი მოვიდა, მე მგონი გადმოგირეკავს საღამოს რა. ომარიკო, გააღე კარი. ე გიო, როგორ ხარ? კარგად, შენ რა ხარ? მამიდა არ არის სახლში? კი, სახლშია. ოჰ, ვინ მოსულა ეს, გვიკადრე? როგორ ხარ ბიჭო? ვაიმე რამხელა გაზრდილ ხარ მამიდა. რა იყო დედაშენი სტაფილოს გარდა არაფერს არ გაჭმევს? შემოდი აქეთ. რაო აბა რა ტურში მიდიხარ ეხლა მოყევი? ხიდების შემეცნებითი ტურია და მამაჩემმა ჩამწერა მან ზესტაფონს რო არ გაცელილიხარ მთელი ცხოვრება, ნახავ მთელ საქართველოს მოივლიო. მარტო კი მივდივარ ახლა, მაგრამ არა უშავს. მარტო იმიტომ გიშვებს, რომ შენი ტოლები გაიცნო მან და ახალი ადამიანები კაცო, აბა გიჟი კი არ არის ჩემი ძმა ხა. ძმაკაცებთან ერთად გაეშვი მანდ. დაახლოვდები კაცო მანდ ახალ ადამიანებთან. ჯე მე რატო არ მიშვებ მანდ? მეც დავახლოვდებოდი. ეს არის ეხლა 14-18 წლის მოზარდებზე კაცო და მომავალ წელს გაგიშვებ შენ. მომავალ ზაფხულში ნაზიკოს ჩამოყავს თავისი ბიჭი იტალიიდან, ხო და ერთად გაგიშვებთ მერე. აქაც იქნებიან იგენი ემიგრანტები, ჩამოდიან თურმე და ამაზე კარჩი რაში უნდა დახარჯო ფულიო უთქვამთ. ჭკვიანი ხალხი ეგრე იქცევა ახლა გენაცვალე. წლები რო ცხოვრობ საზღვარგარეთ, გინდა არ გინდა ცილდები ახლა აქაურობას და საჭირო რომ ესეთი შანსები გამოიყენო და გახვიდე კაცო სხვადასხვა კუთხეში ნახო როგორ ცხოვრობს იქ ხალხი და რა ხდება და როგორია. ვა ვინ გაჩითულა? გიო შეძველო. რა იყო რა სიმაღლე ხარ? მარტო სტაფილოს ჭამ? როდის მიდიხარ? აჰა, ჯერ არ ჩამოსულა ადამიანი და ამან როდის მიდიხარო? სტუმართმოყვარეობა მაინც არ იცი გოგო, ქართველი ხარ. 5 აგვისტოს იწყება და ცოტა ადგილია დარჩენილი ჩამწერა მამაჩემმა მანდ. ვა რა მაგარია, უმეტ სიმონებით წამოვიდოდი მანდ. და თქვენ ქალბატონო, სტუმართმოყვარეობა ნამდვილად არ მიშლება..